ანუ იქიდან გამომდინარე რომ ეს საქმე რასაკეცეს ჩვენ ბოლო ჩვენგან ჩაიწიდა, უნდა ბევრი დრო. ჭირდებოდა ბევრი დრო, ჭირდებოდა ენერგია და ჭირდებოდა მაქსიმალურად საკუთარი თავის დახარჯვა. უნდა ყოფილიყავი აქ და არა სხვაგან. იქიდან გამომდინარე, ეს ადამიანი ამ ყოველივეს ვერ ახერხებდა, ეს ადამიანი ამ ყოველივეს სხვებისგან მოწყვეტა ვერ მოახერხა, მჯეროდა, მჭირდებოდა კიდე დღეები, მეგონა რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა, მაგრამ მან ეს შანსი ვერ გამოიფენა თავისი ფეხბურთელობის და მან აჯობინა ყოველივე სხვა. ჩემი აზრით რაც ვინც დავასახელე, ის არის ერთ-ერთი სუსტი მოთამაშე და ამისთვის ჩემი აზრით მართალია და გავაგზავნე. აი ესე კი მეც ამავეს ვიტყვი, აღმოჩნდა სუსტი მოთამაშე. მან თავისი თავი ვერ გამოაჩინა, ანუ ისე როგორც შეეძლო. მაქსიმუმი, ანუ ვერ გამოაჩინა. ჩემი აზრით სხვებისგან განსხვავებით იყო უფრო ნაკლებად მომდევნებული და ალბათ ისევ საყურებ ვაგებდა. ნუ, ჩემი აზრით ეს ადამიანი მიიჩნევა როგორც სუსტი მონაწილე ამ პროექტის და ამიტომ მოწყვეტილი იყო პროექტში ჩატარებისგან. როგორც არისტოტელემ თქვა, პასუხისმგებლობა არის ის, რომ გვარი სამართლიანობასა და საქმიანობის შორის. მოკლედ, მე რომელიც ის კანდიდატი რომელიც დავასაბუთე, ანუ დავახორციელე ჩემი აზრით, ნაწილობრივ მოტივაცია შემამჩნია, რაც მე საკუთარი ლოიალური დამოკიდებულება განსაკუთრებით ჩემი აზრით ის გადიაყვანეს სამართლიანობას. ცადია ივანიჭი და გადაწყვეტილებას იღებენ, მაგრამ ანუ მომდევნო შხეთაში მერე შემიჩნია მისი აქტიურობა იყო არაპუნქტუალური და ჩემი აზრით ჯერ არ ამოღია მსგავს მანე კონკურსში მიიღოს მონაწილეობა. ჩემი აზრით ეს მოთამაშე, იმიტომ დავასახელე, რომ არის ყველაზე სუსტი, აღმოჩნდა ყველაზე სუსტი, რასაც მე არ ველოდი, მართალი გითხრათ თავიდან. მე და დიმა ვართ ამ ჯგუფის კოორდინატორები და თავიდანვე ჩვენი ჯგუფის წევრებს ნათლად განვუცხადეთ, რომ თუ კი სურთ ამ პროექტში მიაღწიოთ წარმატებას და გამოავლინოთ თავიანთი თავი, ასე ვთქვათ, თვალსაჩინოდ და ბოლომდე, მათ სჭირდებათ მონდომება. ეს მონდომება, ენთუზიაზმი და საერთოდ ისეთი დამოკიდებულება საქმისადმი, როგორც საჭირო იყო და გააჩნდა ყველა სხვა მონაწილეს მისგან განსხვავებით, ამ ადამიანს, რომელსაც მე დავასახელე, საერთოდ არ გააჩნდა და ვერ შევამჩნიე, რომ მას პასუხისმგებლობით გრძნობით სავსე დამოკიდებულება ჰქონდა ამ პროექტისა და საერთოდ საქმისადმი. მე მგონი გასაგებია ყველას არგუმენტი და აქვე მინდა ვთქვა, რომ სამწუხაროდ დღეს პროექტს გამოეთიშება ხმათა უმრავლესობით მონიკა. რა თქმა უნდა, მე ვეთანხმები ყველას აზრს, მართალი იყო რაც თავიდან ყველა თქვა ეს, მაგრამ მეც მინდოდა, მაგრამ დროის უმტკეცობის გამო ვერ ვახერხებდი ამ ყველაფერს. და ამიტომ ალბათ სამართლიან გადაწყვეტა ვიღოთ თვითოულ მათგანმა. ყველას წარმატებას გისურვებთ.